მოგეს ამოვით მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები სარწმუნოების შესახებ, რომელთა წერილის განხილვა დავიწყეთ ჩვენ მოგახსენებათ. დღეს მინდა ვისაუბრო მარადეულ აღთქმაზე. ლათინურად ტესტამენტუმ ეტერნუმ. კითხვა მდგომარეობს შემდეგში. რა აზრი დევს პავლეს განცხადებაში ჯულის დასასრული ქრისტია? რომაელებში რო წერს, ხო, ჯულის დასასრული ქრისტია. რა აზრი დევს პავლეს ამ განცხადებაში? პასუხი არის ასეთი. წმენის სიმართლე არ საჭიროებს ახალ ქრისტეს ზეციდან მომავალს. არც ახალ ქრისტეს საჭიროებს კვეთით აღმდგარს. ვინაიდან ქრისტე უკვე ჩამოვიდა ჩვენთან და აღდგან კვდრეთით. სიცოცხლის სიტყვები მრავალი ადამიანის ყურამდე მივიდა და ვისაც ესმის სახარება, რომელიც ქრისტეს ძალაუფლებით არის ნაქადაგები და სწამს მისი, იზღებულობს თავის გულში სახარების კურთხევას. ხოლო ვინც ყვება მის შესახებ, ის პოულობს მას თავის ბაგეებში. იუდეველები თავიანთი მარხვებითა და დღესასწაულების რიტუალებით ცდილობენ აამულ ღმერთს, მაგრამ იესომ ჯული დაასრულა და აღარ საჭიროებს ისევ ჯულის ეპოქაში ცხოვრებას. მიუხედავად იმისა, რომ მოსე წერს ჯულის აღმასრულებელი მისი თვე იცოცხლებსო, მაგრამ ჯულის აღსრულება ქრისტეს გარდა ვერავინ შეძლო, თვით მოსემაც კი. ამიტომ ჯულის აღსრულება ნიშნავს სიცოცხლის მოცემას და ახალი ეპოქის დასაწყისს, რაც მოგვიტანა ქრისტემ, მარადეული აღთქმა. როგორც წერს პავლე გალატეთა ეკლესიას. მაგრამ რა კი შევიტყვეთ, რომ ადამიანი გამართლება არ არის ჯულის საქმეებით, არამედ იესო ქრისტეს რწმენით, ჩვენც ვირწმუნეთ იესო ქრისტე, რათა გავმართლეთ ქრისტეში რწმენით, არ არის ჯულის საქმეებით. ვინაიდან ჯულის საქმეებით ვერა ხორციელი ვერ გამართლება მის წინაშე, ხოლო თუ ქრისტეში გამართლების მძებნელი ცოდვნი აღმოუჩნდით, განა ქრისტე ცოდვის მსახურია? არამც და არამც. ვინაიდან თუ კვლავ ვაშენებ იმას, ვაშენებ, რაც დავანგრიე, ამით დამნაშავეთ ღვთის ჩემ თავს. მე ჯულის მეშვეობით მოკვდირ ჯულისთვის, რათა ღვთისთვის ვიცოცხლო. ქრისტესთან ერთად ვარ ჯვარცმული. მე უკვე აღარ ვცოცხლობ, არამედ ქრისტე ცოცხლობს ჩემში. ახლა რომ სხეულში ვცხოვრობ, რწმენით ვცოცხლობ ღვთის ძეში, რომელმაც შემიყვარა და თავი მისცა ჩემთვის. არ უგულებელყოფ ღვთის მადლს. ვინაიდან თუ ჯულითაა გამართლება, აბა ამაოდ მოკვდარა ქრისტე. გალატეთა წერილის მეორე თავის 1:21 მუხლებში იყო ეს ნათქვამი. გალატეთა წერილში. ისინი, ვინც კი რჯულის საქმეებით ეძებდნენ გამართლებას, ღვთის წინაშე მოსწყდნენ მადლს. როგორც წერს პავლე, წარმართებმა, რომლებიც სიმართლეს არ მისდევდნენ, მიიღეს სიმართლე. სიმართლე რწმენისაგან, ხოლო ისრაელმა, რომელიც რჯულით ესწრაფოდა სიმართლეს, ვერ მიაღწია მას ჯულში. რატომ? იმიტომ, რომ წვენაში კი არ ეძებდა, არამედ ჯულის საქმეებში. და შებრკოლდნენ შებრკოლების ლოდზე, როგორც წერი, აჰა, დავდებ სიონში შებრკოლების ლოდს და სასტურის კლდეს. ყოველი მისი მორწმუნე არ შერცხვება, რომელიც დაწერილის 29:33 მუხლები. იუდეველები იკვეხნიდნენ თავს აბრაამის ხორციელი შთამომავლობი და პავლე მათ ქვეყნის საბაბი ფაქტიურად მოუსპო, როდესაც თქვა: ნუ თუ უარყო თავისი ხალხი ღმერთმა, არამც და არამც, მეც ისრაელიანი ვარ, რადგან მეც ისრაელიანი ვარ აბრაამის თესლისაგან, ბენიამინის ტომისაგან, რომელთა წერილის 11:1 ამბობს ამას. ეჭვს გარეშეა, რომ ცოცხალი ღმერთი ზრუნავს თავის ჯიუტერზე. ყველა არ დაიღუპება, არამედ მათ შორის აღმოჩნდება მცირე ნაწილი, რომლებშიც ღმერთის სულიერის აღთქმები აღსრულდება. ესე იგი, 13:5 შეადარეთ. და მაინც მოწოდებულთაგან მრავალი დაემსგავსებიან სოდომსა და გომორს, რომელიც განადგურდა. ესეც ნახეთ ესაიას 13:9. ვინც ისრაელისაგან არის, ყველა ისრაელიანი როდია, და ყველა, ვინც აბრაამის თესლია, მისი შვილი როდია. ვინაიდან ითქვა ისააკში, იწოდება შენი თესლი. იხილეთ დაბადების წიგნის 21:12. ესე იგი, არა ეს ხორციელი შვილები არიან ღვთის შვილები, არამედ აღთქმის შვილები ითვლებიან თესლად, როგორც პავლე ამბობს რომაელთა წერილის 19:6. ამ ციტატიდან ისი მოყვანა შეგვიძლია, ნუ ისიც დასკვნა შეგვიძლია, გავაკეთოთ, რომ რჯულის შესრულებით ვერც ერთი ვერ გამართება ღვთის წინაშე. მაშინ რატომ იყო მოცემული რჯული,
tu mas ar șezlu srulqopa. Am kitkvit te utriales Pavle Moțkuli am kitkvas da amos eset ragasas rom rjuli rom srulqs rom srulqopileba moetana tsvel jurs tsvel atkmas uprostoret srulqopileba rom moetana ჩვენთვის განა ახლის ძებნას ვინმე დაუწყებდა თავად ძველიშიც კი ნათქვა მიიღო ახალზე. Ანუ სრულყოფილი რომ ყოფილიყო ეს ჯულის წესებიო ახლის ძებნას ხო არავინ აღარ დაიწყებდა. ამიტომ მარადებული ახლმა რომელიც იესო ქრისტემ მოგვანიჭა ჩვენ თავისი ჯვარცმით და თავისი სისხლით ჩვენი ცოდებისგან გამოსყიდვა და მარადებული ახლმის პირობა განსხვავებული იყო ძველი ახლმისაგან. Ძველი ახთმის პირობას არ მოკონდა სრულყოფილი ხსნა. ვაცების სისხლს არ შეეძლო ჩვენი ცოდების გამოხსნა. Ამიტომ საჭირო იყო ახალი მარადეული ახთმა, რომელიც საუკუნოდ იქნებოდა დადებული თავის წმინდა არამარტო ისრაელის ერთშორის, არამედ წარმართებზეც. Ამიტომ აქ პავლე მოციქული ამბობს, რომ ყველა ისრაელი ისრაელისგან არ არის. ყველა ისრაელიანი როდია ისრაელი. არამედ მხოლოდ ის ითვლება ისრაელად, ისრაელის წევრად და იუდეველად, ასე ვთქვათ, ვინც აღთქმის პირობით არიან აღთქმის შვილები. აი რადგანაც ესე დაიწერა, რომ ისააკისგან იწოდება შენი თესლი. და ისააკის აღთქმის პირობა ის იყო ისააკისგან, რომ მოსულიყო მესია წარმართა სახსნელად. წარმართებისაც და ახლა ჩვენ შემდეგ მუხლებში განვიხილავ თუ როგორ მოხდა წარმართების დამყნობა იმ ნერგზე რომლებიც აღმოცენებული იყვნენ ბუნებრივ ნერგზე, ხო, ყლორტები და როგორ გადავენერგეთ ჩვენ არაბუნებრივი ყლორტები ბუნებრივ ნერგზე და როგორ მოსწდნენ ის ყლორტები ფესს, რომელიც დაფუძნებული იყო ძველ აღთქმაზე. Magram amadrovulat isini ver mesnes sulier simartles adganats is tsmei darezebden aramet shebrkolebis lotze shebrkoldren adganats gamartlebas ezebdenel jurshi amiton juli tsesebi dges vera win ver gamartleba da arts arsebobda juli tsesebis damtsavin mepironeba ro vigatsa sheesulebina is amiton saqiro iqo khristes gamomkhsneli mskhvepli rom chven შევრიგებოდით მამას და დაბრუნებულიყავით ძველ დიდებაში, რა დიდებაც ჰქონდა სამოთხეში. ან ფაქტურად მიწაზე მოვიდა ზეციური სამეფო და ადამიანებმა ის ვერ მიიღეს. იმიტომ ვერ მიიღეს, რომ მათ არ სწამთ. ისინი ყოველთვის ეს ეჯიუტებიან და ჩვენ ამ თემებს ახლა ბოლოში გავეცნობი, თუ რატომ ვერ მიიღეს რწმენის სიმართლე რჯულის მიმდევრებმა, იუდეველებმა, ხო, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ ქრისტიანობა საფუძველს იღებს იუდაიზმიდან. რომ არ არსებობდა ეს მაგალითად ძველი აღთქმა, ჩვენ ვერავინ ვერ გავიგებდით საერთოდ ვინ არის მესია, ხო? და დღეს, როდესაც ტრადიციებზე საუბარი და კათოლიკობა და მართლმადიდებლობა, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად იბრალებს ახალი აღთქმის, მარადიული აღთქმის პირობას, რომ რაღაცნაირად თითქოს ისინი ითვლებიან მოციქულთა წევრები, ეს არის შეცდომა, მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენ თუ კარგად წავეკითხავთ მოციქულთა წერილებს, იქ ნათლად გავიგებთ ყველაფერს აბსოლუტურად დაწვრილებით, რომ არანაირად არ გამორიცხავს ახალი აღთქმა ძველ აღთქმას. იმიტომ რომ ძველი აღთქმის პირობა იყო თვითონ ახალი აღთქმის. აი მაგალითად პეტრეს წერილი, პირველი წერილის პირველი თავი მოდი გადავშალოთ და უბრალოდ გადავხედოთ და რა განსხვავებებია დღევანდელ დოგმატურ სწავლებასთან და მოციქულთა სწავლებას შორის. პეტრე იწყებს თავის წერილს პონტოსა, გალატიაში, კაპადოკიას, ასიაში და ბითონიაში განთესილ თავისი ძმების მიმართ.
საუბრით. Შეხედეთ ყოლე, პეტრე მოციქული იესო ქრისტესი პონტოსსა და გალატიაში, კაპადოკიას, ასიასსა და ბითვინიაში განათესილ ხიზნებს, ანუ თავის ებრაელ ძმებს მიმართავს. უფლის წინასწარ ცოდნითა და სულის სიწმიდის რჩეულთ მორჩილებისა და იესო ქრისტეს სისხლის პურებისათვის მადლი და მშვიდობა გიმრავლოთ. კურთხეულია ღმერთი და მამა ჩვენი უფლის იესო ქრისტესი. Ai ყველგან კი ხალსგასმით არის, ვინ არის ღმერთი იესო ქრისტეს მამა. Რომელმაც თავისი მრავალმოწყალების ამ ხელახლაქ შობა ჩვენ ცოცხალი სასოებისათვის იესო ქრისტეს კუდრეთით აღდგომით. Უხრწნელი წმინდა უჭკნობელი და ცაში ჩვენთვის განკუთვნილი სამკუდრებლისთვის. Ხედავთ მეგობრებო, ვინც ვიწამე ჩვენ ქრისტე ჩვენ ცათა სასუფევლის საშვი მოგეცა, რომელზეც ერთ მხარეს აწერია ქრისტეს სისხლი ჩვენი სახელები, ხოლო მეორე მხარეს საშვის მეორე მხარეს აწერია ღმერთის ნაშვილები. სულიწმიდის ცეცხლით. აწერია სულიწმიდის ცეცხლით ღმერთის ნაშვილები. Აი ეს საშვი გვაქვს ჩვენ უსასყიდლოდ, საერთოდ აი უანგაროდ ქრისტეს გამოხსნელი სისხლის წყალობით. ჩვენთვის ვინც ღვთის ძალითა და რწმენის წყალობით დაცულნი ვართ ცხონებისათვის, რომელიც მზად არის გამოსაჩინებლად უკანასკნელ ჟამს და რომელსაც შეხარით ამჟამად ცოტა არ იყოს შეჭირვებული სხვადასხვაგვარი საცდუნებლით, რათა თქვენი რწმენის გამოცდა შეუდარებლად უფრო ძვირფასი ვიდრე გამოცდა ოქროსი, რომელიც ლღვება და მაინც ცეცხლით არის ნაცადი. საქები სადიდებელე და სასახელო აღმოჩნდეს თქვენთვის, როცა გამოგეცხადებათ იესო ქრისტე, რომელსაც არ იცნობთ და გიყვართ და რომელსაც აწ ვერ ხედავთ და გწამთ და გიხარიათ გამოუთქმელი და დიადი სიხარული, რადგან ამით აღწევთ თქვენი წმენის საბოლოო მიზანს სულების ხსნას. ხედავთ მეგობრებო, ესე იგი ჩვენ არ იცნობთ თქვენ და მაინც გიყვართ, ვერ ხედავთ და გწამთ და გიხარიათ გამოუთქმელი დიადი სიხარული და სიხარული დაზუსტოთ, აი ეს არის თქვენი რწმენის გამოცდა, რომ ის რეალობაა და არ არის ილუზია ან ზღაპარი ან მითი, როგორც სამარცხვინო, მაგრამ ზოგზოგიერთ ვითომ ვაი მართმანდებლებსაც კი უთქვიათ ხოლმე, რომ ეს უბრალოდ ქრისტეზე არის მითი, სამწუხაროა, მაგრამ ერში განათლება არ არის მეგობრებო. სახარება არ იქადაგება და მღვდლებმაც შეირწყვინეს თავი, როგორც მალაქიაში წერია ხომ მესამე თავის მეორე მუხლში, რომ ესე იგი ძარცვავთ თქვენ მე ღმერთს ძარცვავთ და რითი გძარცვავთ ამბობთ ღვთლები რა და რითი გძარცვავთ და მეათედითა და შესაწირებითო. ეს მნიშვნელოვანი მუხლია მეგობრებო, იმიტომ რომ გუშ წინა ლაივში ჩვენ მე ვახსენე, რომ დღევანდელი პროტესტანტები მართლმადიდებლები ან მართლმადიდებლობაში არ არის კიდე პროტესტანტიზმში არის, რომ მეათედებს ითხოვენ, ხოლო მართლმადიდებლები შესაწირს ითხოვენ. აი ეს სახურების ეს სახე ძველი აღთქმისეული იყო ძველ აღთქმაში, მაგრამ ქრისტეს მოსვლის შემდგომ უკვე აღარ არის საჭირო ძველი თიხვემძღვნელი. აი ნუგეშულება ხოლმე ჩვენ ძველი აღთქმის ათლის მსახურება ახალი აღთქმის მსახურებაში. იმიტომ რომ ებრაელთა წერილს თუ დაუკვირდებით მე-17 თავში მე-14 მუხლში არის, რომ ჯულის შეცვლასთან ერთად აუცილებელია მღვდლობის შეცვლაც. ანუ მღვდლობა თუ შეიცვალა, გამოდის რომ ტრადიცია ძველი აღთქმისეული მიტროსანი მღვდლობა ეს უკვე დასრულებული არის და გაგზელდა უკვე სიტყვით სახურებაში, ხსნის სახარება. აი როგორც პეტრე წერს ხო ბოლო მუხში ამ თავის, ხოლო ღვთის სიტყვა მარადის მყოფია და ეს არის სიტყვა, რომელიც გეხარათ თქვენ ჩვენგან. აი ეს ამ სიტყვის მსახურები იყვნენ მოციქულები, რომელიც თავიანთი წერილებით დღესაც კი ვინც კითხულობს ამ წერილებს სულიწმინდის მადლით ეხსნება გონება და ხვდება რა სულით არის დაწერილი და როგორ არის მოხსენებული ქრისტე. ქრისტე არის დიდების უფალი, ხოლო ღმერთი არის იესო ქრისტეს მამა. უნდა გამოვყოთხოთ, ჩვენ გამოვასაკვირდეთ და როდესაც მე ამაზე საუბრობ, მე არ ვარღობ, რომ იესო ქრისტე უფალი არის. ის არის შემოქმედი უფალი, მსგავსად ქმნის როგორც მამა, ხოლო მამის გარეშე ის არაფერი შეუძლია, რადგან არსი არის. არსია მისგან, მის წიაღში შობილი, მის მიერ არის შექმნილი. შობილი იგივე არის შექმნილი. ამიტომ ნიკეის სოფლიოს აეკლესიო კრების მწამსი არის სიმცდარე, ბიზანტიამ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, როდესაც იესო ქრისტეს ღმერთობის ტიტული მიანიჭა და ღმერთი ღმერთისაგან თქვა. შეუძლებელი არ იყოს ღმერთი ღმერთისაგან, იმიტომ რომ ღმერთი ერთია.
თავის თავზე წინააღმდეგება. ჩვენ ამაზე ხშირად გვიწესხმობენ ლაპარაკი და ვისაც გვაინტერესებს ეს თემა, შემიძლია მოკლე ჩანაწერი მოგესმენიგნოთ ამ თემასთან დაკავშირებით. აუცილებლად დავუდეთ ყური ამ ჩანაწერს. Oxfordის უნივერსიტეტმა კი თარგმნა იაოების ციკლის მერვე თავის 22 მუხლი. Და ჩვენ ახლა მოუსმენთ ამ ჩანაწერს. Კონკრეტულად რაზეა საუბარი? გოჟი მკითხულობდი დავით კვირილის ნაშრომს, რომ აკოზენ დაკავშირებით. Მაგრამ ისტორიის კომენტარებში სამბობს, რომ იესო ქრისტე გახდა ღმერთი. ადამიანი გახდა ღმერთი. Და ის მანამდე იყო მარადიული შობილი, ჩობილი მამის წიაღში. Და როგორც სინათლესა აქვს წყარო ცეცხლის გამო, ასევე აქვს მას წყარო მამის გამო, რაც მამის დიდების წყნოლების ანარეკლია. ესე იგი, თუ მამას აღიარებ მამის დიდების ანარეკლია, გამოდის, რომ მას საწყისი საიდანღაც ახლა მის თავის თავად არსებობა არ შემოძლია. სინათლის წყარო თუ ცეცხლია, გამოდის, რომ არსებობას ხომ სხვისგან ეწოდება. რა თუ ცეცხლი არ არის, არ იქნება სინათლე და არც წიმალება ხო არის ერთ განაგებს. ნათელი ვერ იქნება ცეცხლი. ანუ ის, რაც არსებობს, არსებობას სხვისგან იღებს, ვერ იქნება თავად არსი, ხო? არა თუ თანასწორი არსისა. თანასწორი ბერგუნად, ანუ ერთ არსი, ხო, ცეცხლი, ხო, თანასწორი. თანასწორი ბერგუნად არის ემოციის ნიშნავს, იმას, რომ ნათელ ცეცხლის გარეშეც უნდა კონდეს ფრინალებისთვის ეს ხო ეს არის თანასწორობა ისი თანა ერთარსობა როდესაც ისეთივე როგორიც ეს ანუ მას ვის გარეშე უნდა კონდეს ეს თვისება ფრინალებს რაც იესოს არ გააჩნია თუ არ არის ცეცხლი არ იქნება ნათელი დავისავად ესე ხო თუ არ არის მამა ღმერთი არ იქნება ძე ადამიანი ძე წარმოქმნილია მის ძიებში ეზეკი ამას ვერ ვიტყვით, რომ ის თვითონ წინვალების თვისება მას აქვს მამის გარეშე, რადგან ის წარმოქმნილია. რაც ნიშნავს იმას, რომ იყო დრო, როდესაც ძე არ იყო და იყო მხოლოდ მამა. როგორც იგავების მერვე თავშიაც, როდესაც ქმნიდა ღმერთის სამყაროს, მაშინ გაჩნდა ძე. ოდითგან ვარ ცხებულიო, თავიდან მე დედამიწის უწინარესო. იგავების მერვე თავის 23 მუხლი და 25 მუხლში ამბობს, რომ მე გავჩდი. მე ზოგანწერია მე გამოვჩდი. Magram ikteria kreaite, men shemkna. Khmert adunai shemkna, an gamouchdi, gauchdia, shemkna me qola mera damakhinjebulia. Magis darma. Da ebraulish teria ro shemizina. Anu khmertma asetkat moumavlina shopa tavis tsiaqshi. Mamis didebis anarekli yesu khriste, magram ara tavad khmerti. Tu khmerti mashin khomari lotsebda domisinashi ara khmerts mama khaus katso. ოდესაც წახია, რომ ძე არის ღმერთი, გამოდის ძის გარეშე, მამა ვერ იქნება თავის თავად ღმერთი. რაც წინააღმდეგობაში მოდის თავის თავად, ვინაიდან ის, რაც წარმოქმნილია რაიმესგან ან ვინმესგან, ვერ იქნება თავად არსი წარმოქმნილის, ხო? რადგან მამა ქმნის ძეს, მაგრამ ძეს არ შეუძლია ძის შექმნა, ამიტომ ის, ვინც შექმნილია, არ ფლობს უნარს ქმნას. მაგრამ იძენს თავისთვის ძმებს და არა ძეებს. ფილიპეს სახარება 29 მოხდა. მაგრამ ეს წინააღმდეგება შემდეგს, როდესაც ივანეს მეხუთე თავის 19 მოხდა, ხო ივანეს სახარებაც წერია, იესოს რომ ძეს არაფერი ხელი ძლება თავის თავად. თუ არ ხედავს მამის საქმეს, ვინაიდან რასაც მამა იქვს, ძეც იმასვე იქვს. და თუ ძეს არ შეუძლია შექმნას თავის თავად, არ ხელი ძლება თუ არ უყვარს მამას, მაშინ როგორ ქმნის ძე როგორც მამა ქმნის? თუ კი ძე შექმნილია, გამოდის შეუძლებელია მას სხვა ძე შექმნას, ხო?
თვითონ არსით ქმნილება ამაში როგორ ქმნის სხვას? ზოგი თვითონ არ იყოს იმ ქმნილების არსი, ხო, შემოქმედი? რათუ ღმერთია, მაშინ ღმერთ მამაყოლია თურმე? რაც არ ლოგიკურია, ხო? მაგრამ ღმერთი შეუძლებელი იყოს ქმნილება. ესე ეს წიგნში ძეზე წერია, რომ ის არის ღმერთის მმართალი მსახური. ღმერთი კი ვერ იქნება ვინმეს მსახური, თუნდაც ღმერთის, ხო? ღმერთი ღმერთის მსახურია. იხილავს თავისი ტანჯვის შედეგს და გაიხარებს თავისი ცოდნით მრავალს გაამართლებს ჩემი მართალი მსახური და მათ ცოდებს ითვირთავს. ესა იყო მოზემეცამე თავის მეთექმეთე მხრივ. ან ღმერთი იესოს თავის მართალ მსახურად მსახურს უწოდებს და რა ღმერთს? ღმერთი არსით უხილავია, ამიტომ შეუძლებელია იესო იყოს ღმერთი არსით. ღმერთი არავის არასდროს უხილავს, ამიტომ ივანე, ხო? ხოლო ჩობილმა ძმამ, რომელიც იყო მამის წიაში, მან გაგვიცხადა ივანეს სახარების პირველ თავის მეთრამეტე მხრივ. როცა ვეკითხე, მაგრამ თუ იესო ღმერთი იყო, რატომ ლოცულობ მამის მიმართ, ხო? ისინი პასუხობენ, რომ აქ ადამიანური ბუნებით მიმართავს. მაგრამ ამავდროულად ამიმტკიცებენ, რომ კაცი იესო ქრისტე ადამიანია, გახდა ღმერთიო. ადამიანი ბუნებით ადამიანი კაცი იესო ქრისტე გახდა ღმერთი, რა მანამდე არ იყო ღმერთი, ზო რასკვი გახდა. კაცის თუ იყო და ღმერთის იყო, როგორ როცა გინდა კაცი იყო, როცა გინდა ღმერთი იყო. ვიცახი რომ ორივე ერთად შეეზიარა საფრთხობულებას ადამიანი ღმერთი გახდა, მაშინ როგორ ვიცახი რომ ის მხოლოდ კაცური ბუნებით უძლებდა მამის წინაშე, როცა მამა თვითონ იყო? გამოდის მამა ძე გახდა? თუ ღმერთი თვითონა, თუ ღმერთი თვითონა იესო ქრისტე, ღმერთ ჩდება ლოცვები მის წინაშე? აი, როდესაც ესეთ კითხვას უსმევთ, მეგობრებო, ჩვენს ოპონენტებს ისინი ვერ პასუხობენ, იმიტომ რომ თავად ეს სიტყვა სამხელი. სამხელი მასალა. რადგანაც მართლმადიდებელი ორგანიზაცია იესო ქრისტეს უწოდებს ღმერთს, რომელსაც არც ერთი მოციქული არ უწოდებს ღმერთს. რადგანაც ღმერთ შეუძლებელია ყავდეს მამა. მეორე წინააღმდეგობა, რაც მე დავინახე ამ ორგანიზაციებში, ეს არის ის, რომ ისინი ვარყოფენ ცოცხალ წმინდანებს, სიცოცხლეში წმინდანობის არსებობას და აიძახიან, რომ არ არსებობს სიცოცხლეში ვინმე წმინდა ადამიანი. ხოლო პეტრეს წერილში, პირველ თავის მე-15 მუხში წერია: არამედ როგორც წმინდა თქვენი მხმობელი, თქვენც წმინდანი იყავით ყველა თქვენი მოქმედებისას. რა თქმა უნდა, ეხლა აქ გარდაცვლილზე არ იტყვის, ხო, პეტრე მოციქული, რომ წმინდანი იყავიოაც. როგორ უნდა ვიყოთ წმინდა, თუ კი მე მოკვდები, ხო? და თქვენი მოქმედებისას, და კვდარი უმოქმედობა და რანაირად ამოს თქვენი მოქმედებისას წმინდა იყავით ყველა თქვენს საქმეში, თქვენც წმინდანი იყავით ყველა თქვენი მოქმედებისას. რას გულისხმობს, ხო? რა თქმა უნდა, წმინდანების არსებობა ზედამიწაზე. სამურებშიც კი არის მოხსენებული, ხო? უფლის სული არის ყველა იმ წმინდანებში, რომლებიც ზედამიწაზე არიან. ვინაიდან დაწერილია წმინდანი იყავით, რადგან მე წმინდა ვარ. პეტრეს მოყავს, ახლა ვნახოთ ძველი აღთქმიდან ეს მუხლი, ლევიანთა წიგნის 19 თავის მეორე მუხლია იქ და 11 თავის 54 მუხლია, რომ ერთი გეუბნება, რომ უნდა გახდე წმინდანი და აგძლევს მე პეტრე მოციქული ესეთ რაღაცას: და თუ მამას უწოდებთ მას, ვინც მათი საქმისამებრ პირუთვნად განსჯის ყველას, შიშით გალიე და შიშით გალიე თქვენი ხიზნობის ველი. თუ კი მამას უწოდებთ შენს ღმერთს, ხო, და იესო ქრისტეს ღმერთს, მაშინ რა თქმა უნდა შიშით უნდა გალიო, იმიტომ რომ ღმერთი შენგან ითხოვს სიწმინდეს. თუ არ ახარ წმინდა, არ გექნება წილი მასთან, რადგან ის უწმინდურებს არ იკარებს. და ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ადამიანებს, რომელსაც გააჩნიათ ამ ყველაფერზე ხელმისაწვდომი მიცოდნენ და მითუმეტეს ეს ქართულად არის, ხო, მოცემული ეს წერილები, არა აქვთ სიყვარულიც, რა ერთი მართლმადიდებელი მეუბნება, რომ მეო არ ჭირდებაო ეს წერილებიო, რა. მეო ვინც წამსო, ისიც საკმარისიო. მთავარია ქრისტე იქადაგებოდეს, პავლე ამბობს, და არა აქვს მნიშვნელობა როგორ იქადაგება, მაგრამ მნიშვნელობა ენიჭება ზუსტად ქადაგების საღმოძღვრებას. ყველა ხო არ არის ქადაგებელი, ყველა პირს დააღებს და ცხვარივით კი არ უნდა დაემორჩილო კაცო, შენც უნდა გადახედო, წაიკითხო და გონივრულად უნდა შეიმეცნო ეს წერილები რაზია, ხო? ეხლა რა თქმა უნდა, იესო ქრისტე არანაირად არც ერთი მოციქული მას ღმერთად არ მოიხსენებს და მასში
arăpei arări să gângașo tu ce încă dau credat celulips. Iesu Cristes mama gmerti da, Iesu Cristi aris mama gmerti şekmnili upalat. Ei sări samoticulul muzorem. Ramas rasat samtuhalo trez pe uria de miari. Aram artu veri repsaramet. Sit uit cada gebe sa sukzalo samade saubas. Ei pacte viari, ei samartuino pacte viari. Nu trebuie să o creștinovă zic pretenția, am agramatirt, mena arem trăva. Moțicuta dațelis, armudicne, moțicuta dațelis, se ambo pro, arm cirte pe auda. Haraze una gela para, ho, ce mi dațelis, ho, arari, estro, neune birom stario, ce mi dațelis, ho, schi de vit hodiro, ho, ce leba ut stebi, ne adgan sușestom, ara unarari, magram. Tu moțicuta celeps, ar vendobita, ar kitulu. Mașin, șen raici, rom, șeni musa zreba, risapuzoze, aristacotonobilita, risapuzoze, mitki se pro, șeni musa zreba, arist sedar. An saidani, cira, arist ori, an arist stari, tuki șen aragak, mis argumenti, da sapuzoli, rom, imititorom, ai amito marem stari, rom, SSC, ia, an SSC, arist, canvihilet, vikamatet, agața discuția conda, tu risapuzoze, antki se pe greve, iar le crede pralde, vis. Moțebebas, sectantobis tabrelebas, tuki ver, misabute pamas, moțiculta, țerilebin, aho, saide na ce, hemzuandelut. Dar tu, amasar, amaziamu proies, ce, ver, vigept, memgoni, ca sa geba țeri, aho, ca u geba tarda u țeri, am ca țara perida, uisați uviax, ismes, aho, da, ișe gnebula, tu cu ei ignorire basuke, te pșinam țeri, să duce samu pro, șen, suana era tigep, și ai mașini rogorona gavigos, orat. Is mimitite, ho, dar uite ce nu e agar sors tavazob, da, ima satski mișli rom, sorița vikit ho, da, mimi ho, sorat, ho, mașinul cu gamodis rom, șen, moțina am de gehar, șen, nebrzui, tu ești sulit, da, celul lips, da, araghiere, pamas, azet cuat, sacirot, artuli sacirot, da, araghiere, șen, tu ești mișlunovan, arot, soliere, da, zalian samțuharua. Elementarul, mă gândesc, e tot asut. Nu e zdat de hart, s-a tot azrepșida. Nu e zdat de hart. Protestantul și sacrebele, și umbrau, e tot asut, e tot asut. E tot toara, piro, piro, nula, cahși, moțicul de zerilips. Da, suat toara, usme toara, coinsi n-am zureps, am colapers, se kitweps, dar apasuheps, ktawazobenisi. Când tu ton tuiți nopt, moți cu dați eu lipsă, când era azi riscat. Mă-ți mogismet, mă-ți zahan mai interesept, risa puzul zi antkice, tu imi toru, șeleba beuligan marte bi arse, o să-i lai magaltat, soi cartula taris, mi-e pit holub, am gan marte bi se prem ciris, agrevi rusulat, agrevi rusulat taris, agața, vihaci smire, e concretul, cu tem tavaria tu vihaca, bermona zoni, mi-e gan marte bi, omule bi se, ai cam opituli arse. Ai pune privis cam o ață, dar agața și ia ce o adamie asta. Dar rogor, mocume, deci, că de o să dai agața, ara pune privis și te-au azebaze, dar e schalhit și a treului am las, o beuri mă cum are beli haos, ara ima să ați pune privis, ai tocat cu erțhia lui, o pune beli cu erțh, simte nimă cum are beli haos, rogor să ați helonul la cecnul cu erțh, s-o tara pasă bielus. Ai analogiul de gheti agața, ghideus, o arseus, pune privis, o scade țmena, da, modrul la tirceu, cu dar țmenas. Romelic gamoțrelia, samociculo, sulit, meditatele, sulit, sulit, sagandaritatele, da, și am utavoze, uliam, holot, chonchiro, armi, huide, ce șmare de bani. Da, ia ma suprube, uliam, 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 ca vă gândesc, ce ne gândim, am zis sau bari. Abraham, Hoida Șuli, Ahtkmi Șuli, Ara, Radgan, Mercara, Ucevia, Ismail. Nagram, vin membru Martkoas, Egem Heulis, Zei, Hoda, Magitomo, mașina Radvit, Esau, Zeda, Jacob, Zei, Sinihom, Erti, Dedisegan, Rebecca, Skanta, Ibadnen, Magram, Rasam, Observerele, Ismin, Spirul, Lișuba, Moim Sahureba, Mas, Vin, Meure, Dișuba. Nihilet, Daba, Debis, Egri, Sosem, Hutau, Sosem, Samuh. Mi-au credat că Esau este pimșoabisa, is Ismailiu, tu cum de bulii, kneba, ahtmis, șuilobisa, adgenat, ceria. Șeu, oare, meia, cum e holo, Esau, șevitule.
Malachia 13-ის ხილეთ, 1-ი თავის მეორე მესამე მუხლი. Ასე რომ იესო ქრისტეს შესახებ ინფორმაცია უნდა გავრცელებულიყო არა მარტო ებრაელებში, რადგან ისინი იუდეველები იყვნენ და ეკუთვნოდნენ აღთქმულპირ, არამედ წარმართებზეც, მათზე, ვინც არ იყო იუდეველი, როგორც ამბობს ესაიას პირით დავად ღმერთი, ხო? ერების სინათლე განგაწესებ, ათე დედამიწის კიდეებს მისვლეს ჩემი მიერი ხსნა. Იხილეთ ესაიას წიგნის 59 თავის მე-6 მუხლი. მოციქულმა პავლემ დაიწყო სულიერ ბრძოლაში ჩართვა იუდეველური წარმოშობის ქრისტიანულ ეკლესიასთან რომში. წმენის გარდა აუცილებლად უნდა მოხდეს ბაგით აღიარება. ჭეშმარიტებამ უნდა განდევნოს წყვდიადი. წმენა და მოწმობა მჭიდრო კავშირშია ერთმანეთთან. მოწმობა მოდის წმენისგან, ერთის მხრივ იმისთვის, რომ მომსმენები ჩასწვნენ, მეორის მხრივ იმისათვის, რომ თავად დამმოწმებელი მეტად გამყარდეს წმენაში. ჭეშმარიტი წმენა იბადება გულში, იმიტომ რომ ადამიანს წამს გულში. ეს ისეთი წმენაა, რომ ადამიანი მთელი თავისი გონებით, გულითა და სხეულით სრულიად უერთდება მას, ვისის წამს. ამიტომ ამბობს პავლე, თუ გულით ირწმუნებთ, რომ ღმერთმა კვლეთით აღადგინა, იგი გადარჩები. იხილეთ რომაელთა წერილის 10 თავის მე-9 მუხლი. Როგორ მოუხმობენ უღმერთოები უფალს, თუ არ ირწმუნებენ მას? Და როგორ ირწმუნებენ, თუ კი არ მოისმენენ მის შესახებ უწყებას დეტალებში? Და როგორ მოისმენენ მის შესახებ მართალი მქადაგებლის გარეშე? Და როგორ იქადაგებს მქადაგებელი, თუ ის ქრისტემ არ წარგზავნა? Მხოლოდ უღმერთოები კი არ არიან დამნაშავეები, არამედ ისინიც, ვინც არ მოუყვა მათ ამ გადარჩენის ჭეშმარიტების შესახებ, თუმცა თავად მიიღეს ეს. ხედავთ, მეგობრებო? Ანუ დამნაშავე მარტო ის კი არ არიან, ვინც უარყოს და მოსმენელი არ მიიღეს, არამედ ის, ვინც მოისმინეს, მაგრამ არ გაავრცელეს და არ გადასცეს ეს გადარჩენის ხსნის შესახებ ჭეშმარიტება სხვებს. პავლე ღრმა და მძიმე ამოსუნთქვით იხსენებს უფლის ნუგეშის თემას ესაიას მიმართ. Რა მშვენიერია მთებზე ფეხნი მახარებლისა, მშვიდობის მაუწყებლისა, სიკეთის მახარებლისა და ხსნის გამომცხადებლისა, რომელიც ეუბნება სიონს, გამეფთა შენი ღმერთი. ესაია წერილის 52 თავის მე-7 მუხლი. ხედავთ, გამეფთა შენი ღმერთი. როგორ გამეფთა? იესო ქრისტეს მიერ მოვიდა დედამიწაზე ღმერთი სამეფო, მამა ღმერთი სამეფო. ვერავინ მამასთან თუ არა ჩემი. ანუ იესო ქრისტე არის გზა, მამა ღმერთთან მიმყვანებელი, მაგრამ თავად არ არის მამა. სუსტად ეს წმენის სიტყვა, რომელსაც ვქადაგებ, ამრიგად წმენა მოსმენისგან, ხოლო მოსმენა ქრისტეს სიტყვისგან. იხილეთ რომაელთა წერილის 10 თავის მე-17 მუხლი. Და არა ვართ სიცოცხლის სიტყვის მპყრობელნი, და ვართ რა სიტყვის სიცოცხლის სიტყვის მპყრობელნი. ფილიპელთა წერილის, იხილეთ ფილიპელთა წერილის 2 თავის მე-16 მუხლი. Ანუ სიტყვის სიცოცხლის სიტყვის ქადაგებელნი, გადამცემელნი ვართ ჩვენ და აი ამ ღვთლობა, ამას ეწოდება ღვთლობა და აი ამ ღვთლობით შეიცვალათ აზრის ღვთლობა, ძველ აღთქმისეულით აზრის მიტროსანით აზრის ღვთმთავრობა და ღვთლობა. Და საერთოდ ღვთმთავრობა არის გაუქმებული, რადგან ჩვენ ყვავს ერთადერთი ღვთმთავარი იესო ქრისტე და სხვა არავინ არ არის მის გარდა ღვთმთავარი. იმიტომ რომ იესო ქრისტე მელქისედეკის წესით არის საუკუნო ღვთმთავარი. საუკუნო ღვთმთავარი და ღვთმთავრობა ადრე არ იყო საუკუნო, არამედ მამიდან გადაეცემოდა შვილზე. მამა თუ იყო ღვთმთავარი აარონის წესისამებ, მერე მისი შვილები ხდებოდნენ ღვთმთავრები და ესე გადაეცემოდა თაობიდან თაობას. მაგრამ როდესაც ქრისტე გახდა ღვთმთავარი არა აარონის წესით, არამედ მელქისედეკის წესით, მან დასრულდა ძველი აღთქმის ღვთმთავრობა და აღარავის აღარ გადაეცემა ტრადიციისამებ ღვთმთავრობა. არ გადადის მამიდან შვილზე. ვახარებთ ამას დედამიწის ყველა ქმნილებას, როგორც წერია. წადით თელს ქვეყანიერებაზე და ყველა ქმნილებას უქადაგეთ სახარება. მარკოზის სახარების 16 თავის მე-15 მუხლში იხილეთ ეს. პავლე თამამად მოწმობდა რომის ეკლესიის წინაშე იმის შესახებ, რომ იუდეველთა უპირატესობა, ვინც მესიის მოლოდინში იყო, ვერ შეიცნო ის და ვერ გაიგეს გამარჯვებული ქრისტეს უწყების შესახებ. პირიქით, ისინი ყოველთვის ეწინააღმდეგებოდნენ ღმერთის სიტყვას, ამიტომ ახალი დღეს არაფერი არ არის, თუკი ვინმე ეწინააღმდეგება ქრისტეს სიტყვას. Და ერთი მნიშვნელოვანი მუხლი მინდა გაგიზიაროთ, მეგობრებო, ეს არის პეტრეს წერილის 1-ი თავი ისევ. მე-7 მუხლი, წავიკითხოთ. რათა თქვენი წმენის გამოცდა შეუდარებლად უფრო ძვირფასი, ვიდრე გამოცდა ოქროსი, რომელიც ღვება და მაინც
ცეცხლით არის ნაცადი, საქები სადიდებელი და სასახელო აღმოჩნდეს თქვენთვის, როცა გამოგეცხადებათ იესო ქრისტე. ნადავთ. გამოგეცხადებათ იესო ქრისტე. რადგანაც აი ამ ხსნის დღეს იკვლევთ წინასწარმეტყველი, რომლებიც წინასწარმეტყველები თქვენთვის განკუთვნილ მადლს. Da, acolo era dros, dar uite, arăba smieni și de maci, te-am cuit revoluția lui Cristes, rotația asta mă uțodeb, da, umoțul de mat Cristes, ne bate da, și am cum didebas. Matul este gamut, schade bulic, nu are un mat, iar arăba, tkvem, sa hureb, da, tis, rata, rata, sam și amat, geuț, cot, maharebe, te gan, secit, mă ulen, ili sulit, smidis, mier, da, visit, tomat, sult, angelozeps. Ahet, maș, noi s-ar trebui, tkveni, gonebis, cel ipchize, da, sulit, sa soiba, condet, Iesu Cristes. Გამოცხადებით, თქვენს თავს მოწინოდი მადლის მიმართ. ხედავთ მეგობრებო, აქ მნიშვნელოვანი ყურადღება უნდა გამოახვილოთ ქრისტეს გამოცხადებას. ეს არ არის მხოლოდ წერილებიდან მიღებული ცოდნა. აქ პირდაპირ პეტრე მოციქული საუბრობს პირად გამოცდილებაზე, წმენის გამოცდილებაზე, რომ პირადი ურთიერთობა ჰქონდეს. აი ეს და ამას მე ხსნის, რომ არ იცნობდა გიყვართ, რომელსაც ვერ ხედავდა წამთ. აი ეს არის ქრისტეს გამოცხადება. Შენში იმდო ღმერთი ახლოს არის, ღმერთის სიტყვა შენს ბაგეზე და შენს გულშია და ნუ იტყვი სადაფრინდა ასა ჩამოფრინდა, იმიტომ რომ იესო ქრისტე არსა და არაფრენილად არც არაფერე ჩასულა იქ არ. ეს არის უდროობაში გადასვლა და სულიერი მიღმიერი უხილავი სამყაროში საუკუნო მეფობაში გადასვლა, რათა ჩვენთვის მოეცა აღთქმული მარადეული აღთქმის პირობა. დღევანდელი საუბარი ჩვენ გვაქვს მარადეულ აღთქმაზე, ლათინურად ეს არის ტესტამენტუმ ეტერნუმ. პავლე თამამად მოწმობდა რომის ეკლესიის წინაშე იმის შესახებ, რომ იუდეველთა უპირატესობა, ვინც მესიის მოლოდინში იყო, ვერ შეიცნო ის და ვერ გაიგეს გამარჯვებული ქრისტეს უწყების შესახებ. პირიქით, ისინი ყოველთვის წინააღმდეგებოდნენ ღმერთის სიტყვას. ეს ძალიან აშკარა იყო ესაი წინასწარმეტყველის დროსაც, რომელიც იტანჯებოდა თავის ლოცვებში ერისთვის 2700 წლის უკან. ვინ ირწმუნა ჩვენგან მოსმენი და ვის გამოეცხადა მკლავი უფლისა? კითხულობს ესაია 53 თავის პირველ მუხლში. მრავალმა იუდევალმა მოისმინა სახარება, მაგრამ არ მიიღო და არ ირწმუნა ის. კეთილი უწყების მიტანა ეს არ არის სწავლების უბრალო დოქტრინა, არამედ ღმერთისგან მოწოდება, რომელიც დაფუძნებულია მის ბრძანებაზე და გამყარებულია მისი ძალით, როგორც წერს პავლე. ჩემი სიტყვა და ქადაგება ჩემი სიბზნის დამარწმუნებელი სიტყვებით კი არ იყო, არამედ სულისა და ძალის გამორინებით, რათა თქვენი წმენა იყოს არა კაცთა სიბზნით, არამედ ღვთის ძალით. პირველი იხილეთ პირველი კორინთელთა წერილის მეორე თავის მეოთხე მეხუთე მუხლი. და კიდევ, ვინაიდან ჩვენი სახარება მარტოოდენ სიტყვით კი არ გეუწყათ, ანუ აი რასაც ჩვენ ახლა ვკითხულობ და რასაც ვლაპარაკობთ, არა, ამას მოყვა არამედ ძალითა და სული წმიდით და სული დამაჯერებლობით. Თუმცა თვითონვე იცით, რანი ვიყავით თქვენ შორის, თქვენთვის ჩვენი და უფლის მიმბაძვენი რომ გახდით, რადგან ჭირმავლობაში შეიწყნარეთ სიტყვა სულიწმინდის სიხარულით. პირველი თესალონიკეთა წერილის პირველი თავის მეხუთე მეექვსე მუხლები იხილეთ. ხედავთ მეგობრებო, ესე იგი, ჭირმავლობაში შეიწყნარეთ და ქრისტეს ჩვენი უფლის მიმბაძვენი გახდით. ამიტომ დღეს კიდევ ერთხელ უარყოფს მართლმადებლური და კათოლიკური ორგანიზაცია იმას, რომ იესო ქრისტეს ედრებითო და ჩვენი ქრისტიანული ვალი ზუსტად ის არის, რომ კი არ შევედაროთ მისი მიმბაძვენი ვიყოთ. მისნაირად მოვიქცეთ, როგორც ის იყო ადგანს. ეგეთი ცნება დაგვიტოვა, გიყვარდეთ ისე, როგორც მე შეგიყვარე თქვენ. ანუ გიყვარდეს ისინიც, ვინც სიყვარულს არ იმსახურებს, ვინც ჩვენ სიყვარულს არ იმსახურებს. აი ეს არის ქრისტიანული სოფლხედველობა. ვიყოთ მათთან, ვინც არ იმსახურებს ჩვენს სიყვარულს და ვიყოთ ასე ვთქვათ, კეთილგანწყობილნი მათ მიერ და არ ვიყოთ შურის მაძიებლები და სამაგიეროს გადაფრთხილები მათ მიერ, ვინც ამას არ იმსახურებს ჩვენგან. გადავთ მეგობრებო, მაინც ვიყოთ ასე ვთქვათ სიყვარულის გამტარნი, რადგანაც განშაეს უფალს მიეცა ამა ღმერთის მიერ უფალ იესო ქრისტეს და ის არის მსაჯული. ამიტომ ბევრჯერ მქონია ხოლმე ამან საუბრები, ხო, იოანეს პირველი წერილის მესამე თავში წერია, ვინც ის ღვთისაგან არის შობილი აღარ ცოდოს, რადგან ღვთიური თესლია მასში და შეუძლებელი არის, აღარ შეუძლია შეცოდოს. તો როდესაც ამბობთ ხოლმე, რომ როგორ არ შეუძლია ადამიანს შეცდა, როგორ ამბობს, რომ აიქ ვინმე თუ შეცოდოს, მიუტევეთ ერთმანეთს. აქ საუბარი არის ის, რომ მომაკვდინებელი ცოდვით აღარ ცოდოს.
ის იმაში ვინც ვისიც ღვთის თესლია ჩავარდნილი შეუძლებელია შეცდოს ის არ გააკეთებს ისეთ ბოროტ საქმეს რაც ღმერთის ნებას ეწინააღმდეგება ამიტომ ყოველთვის მეუბნებს ადამიანებს რომ რატომ ამტყუნებს სხვას თუ კი შენთვის უნდა ხარ კანონებს დამოყვევი ამიტომ როდესაც ამრუშო მაგრამ იპარავ არაფერთა ხარ მეტი მრუშზე იმიტომ რომ კანონ დამღვევი ხარ როგორ დაარღვო რანაირად დაარღვო ამას მნიშვნელობა არ აქვს თუ რჯულით მელაპარაკები შენც დამნაშავე ხარ ღვთის წინაშე ამიტომ როდესაც ცოდვაზე მიდგება საქმე რომ ცოდვა არ არის მარტო ის რომ ჯულს არღვევ არა მეგობრებო ჯულის დარღვევა ჯულის დარღვევა და ისჯება ჯულის წესებით მაგრამ ცოდვა კიდე სხვა ცნება ცოდვას ცოდვას სარგებელი იღებს სათავეს იღებს ცნებისგან და ცდილობს შენს მოკვლას რადგანაც არავინ არ არის აღმასრულებელი ჯულის და ყველანი ვარ დამნაშავე ღვთისნაში ამიტომ რადგანაც ჯული ხორცელით ჯულით ხორცელით ვერ გამართება ღვთისნაში ხო ხორცელი ჯული ვერც ერთი ხორცელი ვერ გამართება ჯულით ღვთისნაში ამას პავლე მესამე თავში რომ აღებს ხო 24 მოკლედ ვარცხდება ამიტომ ვინც ჯულით ვიკვეხნით ვიცოდეთ რომ მოუწყდით მადლს რადგანაც მადლით გადარჩენა ეს არის მხოლოდ იესო ქრისტეს წმენი და მის გამოკვლევა რადგან თუ წამს რომ ღმერთ მაღალმდინარე ისკვეთით უკვე გადარჩენილი ხარ აი მხოლოდ წმენა იესო ქრისტეს და საკუთარ ეგოს დათმობა მიგვიყვანს სრულ განწმენდამდე და სრულ განახლებამდე ახალი ადამიანი გახდე რომ შემდგომში ძველ ცხოვრებაზე უარი თქვა და დაუთმო ქრისტეს შენი თავი და იცხოვრო ქრისტეში ქრისტე მიცხოვრო შენში ქრისტეს დაბადებამდე 700 წელს ადრე ღმერთმა განუცხადა ესა იწია 13 წელს თავისი გადასაწყვეტი სიტყვა გამოვეცხადე მათ ვინც არ მეძიებდა ვაპოვნინე თავი მათ ვინც არ მკითხულობდა ესაია 65 თავის პირველ მუხში და რომაელების 19 თავის 30 მუხში არის ეს მოყვანილი რას ნიშნავს გამოვეცხადე მათ ვინც არ მეძებდა ზუსტად იმ ადამიანებს ვინცაც წარმოდგენა არ ქონდა იუდაიზმის მესიაზე და ღმერთი მარატო ამოერჩა მაინც და მაინც ესერი არა იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იყო მისთვის ნაცია, იუდაიზმი ან ებრაელები საერთოდ. არა, ებრაელები მნიშვნელოვანი ყოფილიყვნენ, მაშინ ისაკის ეს ესავისაგანაც ნაშობებიც სადაც ეკნებოდათ რაღაც წილი ამ ახლოში, მაგრამ არა, ხო ისიც ხო აბრაამის თავმომავალი იყო, ასევე ისმაელიანები, დღევანდელი არაბები, ხო? მაშინ ისინიც ახთმის პირობები იქნებიან, მაგრამ არა. ზუსტად ეგ იყო საქმე, რომ ღმერთი ნაციას კი არ უყურებს და ერონებას ებრაელებს, არამედ ისრაელი ის არის, ვინც ახთმის პირობით არის ისრაელი. ისრაელის წევრი. ამიტომ ქრისტე შეგვიყვანა ისრაელიანი. ჩვენ გავხდით ისრაელიანი თუ ჩვენ აღთქმის შვილები ვართ, ჩვენც ჩვენი მამაც არის აブラამი და ჩვენ წმენის შვილები ვართ აブラამში. რადგან ციტოლება სუის ქუშასავით უ ორი გავხდი შენს თავმომავლობას. რაზე აქ საუბარი? განამართლა ისეა რომ აი გადა გამრავლდება რაღაც. არა, აქ აღთქმის პირობაზეა საუბარი. ხდები დაგვით მეგობრებო რომ მართლა სუის ქუშასავით შეიქმნა იუდა. როგორ წმენაში ხორცელი ჯულის მიხედვით არა აღთქმის პირობით მარადეული აღთქმის პირობით რომელიც არა მარტო მისი თესლისაგან არის წარმომადგენელი რომელიც ძალიან დაცოტილია იუდეველი და ისრაელიტი არამედ ის ვინც აღთქმის პირობით არის აღთქმის შვილი ეს არის ისრაელიტი ვისაც აブラამი ვიცანს ღმერთისა რომ იესო აღადგინა მკვიდრეთით ამიტომ ნებისმიერ იუდეველი რომელიც არიღებს იესო ქრისტეს მესიად და ეს თავისი იუდაიზმი შეურაცხყოფა თulis როგორც პავლეს უწოდებენ მაგალითად იუდაიზმის თორას წერს ისინი არ ითვლებიან აブラამის აღთქმის შვილებად, არამედ არც კი იწოდებიან საერთოდ ღმერთის თვალში ისინი ისრაელიტებად. ყველა მოწმეს რომ კითხო, გიყვართ თუ არა იესო ქრისტე, გეტყვიან კი, ის ჩვენ ძალიან გვიყვარს, მაგრამ როგორც კი დაუსმევ შეკითხვას, რა შვილინდება შენი მის და მის სიყვარული? ამაზე პასუხი არ აქვს, რადგან არ იცნობენ მას ისეც, როგორც ის იყო რეალურად, რადგანაც იესო თავის მიმდევრებს ამგვარად მიმართავს და თუ მე გიყვარვარ დაიცავთ ჩემ ცნებებს ივანეს სახარების 14 თავის 15 მუხლში იხილეთ ეს იმდენად გიყვარს ქრისტე რომ ვასრულეთ მის ცნებებს იმდენად გიყვარს რომ ჩვენ ვასრულეთ მის ცნებებს გიყვარს კი ისე რომ ნამდვილად ვასრულეთ მის ცნებებს თუ ზედაპირულია ჩვენი სიყვარული მის და იცნობ თუ არა შენ პირადად ქრისტეს და გამოგეცხადა თუ ის შენ არა წმინდა სულით სეციერო მამაო, მადლობას გიხდით და თაყვანს გცემთ, რომ იუდეველთა სიჯუტე სხვაერებისათვის კურთხევად აქცია. დაგვეხმარე, არ ვიცხოვროთ როგორც სულიად ეგოისტები, არამედ ვემსახუროთ ყველას შენი სულიწმიდის ძალით, სიტყვით, საქმით და ლოცვით. და მოიყვანოთ მრავალი უღმერთო და
აბრაამის თამამავლობა ცოცხალი იესო ქრისტეს რწმენასთან. ამინ. შემდგომი კითხვა მდგომარეობს ესე, როგორ შეუძლიათ ქრისტიანებს აღზრან ურწმუნოები ჭეშმარიტი რწმენისაკენ? ხა პასუხი. პავლეს იმედი ჰქონდა, რომ დაუმორჩილებელი და თვითკმაყოფილი უდეველები მიაჭვენებდნენ უღმერთოებიდან მორწმუნედ გამხდარდა ზეცთან შობილ ადამიანებზე და გააცნობიერებდნენ, რომ აბრაამის, ისააკისა და იაკობის კურთხევა გადავიდა მათზე. პავლეს სურდა, რომ თავის ნათესავები შესრულიყვნენ და გადაეწყვიტათ შესვლა იმათვის მინიჭებულ მემკვიდრეობაში, რომელიც სხვა სერგო წილად. სწორედ ამაზე ელაპარაკებოდა ქრისტე თავის მოწაფეებს. თქვენ ხართ ქვეყნიერების სინათლე. ასევე ანათებდეს თქვენი სინათლე ადამიანთა წინაშე, რათა ხედავდნენ ისინი თქვენს კეთილსაქმეებს და ადიდებდნენ თქვენს მამას, რომელიც ზეცაშია. ხილეთ მათეს სახარების 5:14-16 მუხლები. კითხვა ახლა შემდგომში. რას ნიშნავს ქრისტეს სულიერ სხეულთან მიმაგრება? პასუხი ასეთი. პავლეს საუბრობს ღმერთის სიკეთეზე და ამავდროულად მისი სიმკაცრეზე. მისი სიმკაცრე ვლინდება იმაში, რომ ის ჭრის უნაყოფო ტოტებს, თუ ისინი ავლენენ განახლების და განწმენდის საშუალებას ღმერთს, ხოლო მისი სიკეთე ვლინდება მათში, ვინც შეემატნენ ქრისტეს, რადგან ისინი არიან სულიერი ზეთი და ვინც ქრისტეშია, ის ინკურნება და კეთილფესვს ატარებს. და თუ ისინი გაჯიუტდებიან, ისინიც გაძევდნენ და სულიწმინდა შეეწინააღმდეგებიან, ღმერთი მათაც მოკვეთს. იესომ ეს პრინციპი შემდეგი პრინციპით გადმოსცა: მე ვარ ვაზი, თქვენ კი ლერწები. ვინც ჩემში რჩება და მე მასში, იგი გამოიღებს ბევრ ნაყოფს, რადგან უჩემოდ არაფრის გაკეთება არ შეგიძლია. ვინც ჩემში არ დარჩება, გარეთ გადაიგდება როგორც ლერწი და გახმება. მოაგროვებენ მათ, ცეცხლში ჩაყრიან და დაწოვენ. იოანეს სახარების 15:5-6 მუხლი იხილეთ. და თუ იუდეველები, რომლებიც მოიკვეთნენ, ირწმუნებენ ქრისტეს და მიიღებენ მის ღვთაებრიობას და მის გამოსყიდვას, მაშინ ღმერთის ხელი ისევ აღადგეს მათ. ღმერთ შეუძლებს გაკეთება შეუძლია განხმარი ტოტების გაცოცხლებას. ზოგიერთი იუდეველი მიმართავს კიდევაც იესოს, პოულობენ მაშინ ხსნელს და სწამთ მისი. ზუსტად ამას ნიშნავს ქრისტეზე მიმაგრება, რადგან თუ ღმერთმა ბუნებრივი ტოტები მოიკვეთა, მაშინ რაღაც უზამს ველურ დამყნობილ ტოტებს, თუ კი ისინი არ იხემძღვანელებენ სულიწმინდა კლავინდებულან დაცნობ და უწყებენ ძველ ტოვებს. აი ხედავთ მეგობრებო, დღევანდელი თავი ისავე იყო, ხო? დღეს ხო მართლმადიდებლური და პროტესტანტული, ასევე კათოლიკური ორგანიზაცია, ეს სამი ძირითადი სარწმუნოება ქრისტიანობის, ხო? ხოთვლის თავს ქრისტიანად და დახოცნობილია მოციქულთა წერილებზე. სამაგიეროდ ძირგამოპალი არის და მოსწრილია ნამდვილ ფესვს, რომელზეც სამოციქულო წერილები არის, ხო? ამიტომ მეორებია, მარტო შენ კი არ ხარ აგე ის ადამიანი, ვინც ლაპარაკობს. არავინ არ ლაპარაკობს იმას, რასაც მოციქულებს. აბა ვინ ლაპარაკობს, რომ ხვდები დაგინახიათ? ამას ლაპარაკობდეს, რომ ჩვენ ვართ სამე მოციქულთა მემკვიდრეობაო. ამ მემკვიდრეობაზე საუბარი, მეგობრებო, როდესაც საფუძველს ვიღებთ, ძველი აღთქმიდან, ხო? ძველი აღთქმიდან არის ის ფესვი, რომელზეც ქრისტე ამოიზარდა იესეს ძირიდან და ასევე ჩვენ მისი ყლორტები გავხდით. და თუ ყლორტები ვართ, მაშინ სულიწმიდის მართლობის ქვეშ უნდა ვიყოთ ჩვენ და არ უნდა დავწიოთ კლავინდებურად ძველ იუდაიზმს, თქოს როგორც დამცირებად მოიხსენება იუდაიზმი. მართლმადიდებლობაც იუდაიზმია. ამიტომ არაფრით არ არის ის განსხვავებული ძველი აღთქმის ტრადიციებისგან, რომელიც ქრისტემ შეცვალა, ხო, ახალი აღთქმის სახურებით. ამიტომ ამბობთ, რომ ვინც არ იხემძღვანელებს სულიწმიდით და დაცინოს დაუწყებს ძველ ტოებს, ისინიც მოკვეთილნი იქნებიან იმ ვაზის ძირისგან, რომელზეც ამბობს ქრისტე. თუ არ დარჩებით ჩემთან, ჩემში ვერ იქნებით, რადგან ჩემს გარეშე ვერაფერი ვერ შეგიძლიათ. ამიტომ არ უნდა იამაყოთ დენომინაციებით, იამაყეთ ქრისტეთი. ვინც იქადი, დაიქრისტეთი, დაიქადოს. ამბობს პავლე. ამიტომ პავლე აფრთხილებს ახლად მოქცეულ ქრისტიანებს წარმართობიდან, რომ არ გაამაყდნენ და ეცადონ იაკობის თავმომავლებში აღდგან ეს სრული ქრისტესთან შეერთების. ამიტომ როდესაც ქრისტიანები, მართლმადიდებლური ქრისტიანები დასცინიან სხვა ქრისტიანულ დენომინაციებს და ვინც ქრისტეზე ლაპარაკობს და მათ უწოდებენ სექტანტებს, ფრთხილად უნდა იყვნენ, რადგანაც პავლე ერთ-ერთი მათგანი იყო, ვისაც დევნიდნენ სექტანტს უწოდებდნენ, ის ჯულის მეკანონეები და აღთქმის ხალხი, ტაძრის სახური, ასე თქვა. ჯულის მიმდევრები, როდესაც პავლე პირდაპირ ჯულის წესებით უდგენდა, რომ ახალი აღთქმის
მარადეული აღთქმის პირობა მისცა იესო ქრისტემ თავის მორწმუნეებს და ზუსტადაც ეს აღთქმა არის, რომელიც წარმართებს გადაეცა და იესოს ეს იყო ეს ჯული მიუთითებდა იმ პირობაზე, რომელიც გადაეცა და წარმართებს. ჯერ პირველ რიგში იუდას ხალხს უნდა ექადაგახო დაკარგული ცხოვრებისთვის ქრისტეს და შემდგომ წარმართებს, მაგრამ რადგანაც არ მიიღეს მათ ეს, რატომ არ მიიღეს კიდე ცალკე თემა, რადგანაც ჯიუტებიან, პავლე იძულებული გახდა ეს წარმართებს შეკადაგა და ზუსტადაც ჩვენ როდესაც გვიწევს ამ ყველაფერზე თემაზე საუბარი, ჩვენ უნდა ვიყოთ მახარებლები და გამავრცელებლები ეს სხვა ადამიანების რელიგიის წარმომადგენლებისთვისაც უნდა უქადაგო ჩვენ ეს სიტყვა, რომ ეს არის ხსნა. რატომ არის ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი ებრაელთა ღმერთი, თუ როდესაც დაგვისვა კითხვა ჩვენ უნდა უპასუხოთ ისტორიული წყაროებით, ამიტომ არის ისტორია საინტერესო. ნაზუდაც ესაიას წიგნი ამაზე გამოვეცი, რომ ბაბილონის იმპერია განადგურდა, იქ წერია არაბიც არ დაისახლეს მათ, არაბიც კი არ დასახლდებაო და დღესაც მოიხსენება ნაბუქოდონოსორი იყო ბაბილონის მეფე და მსოფლიო ცენტრი იყო, როგორ არის მიტოებული ულამაზესი ბაბილონის კიდური ბაღები. ამიტომ ღმერთი სიტყვა მოქმედია, ასრულდა და ამიტომ არის ერთადერთი ცოცხალი ღმერთი და ნამდვილი ღმერთი ებრაელთა ღმერთი. ასე არის, ესე ამოირჩია მათ, აბრაამი ამოირჩია, აკურთხა და მას მისცა აღთქმის პირობა, ხო? და ეს აღთქმის პირობა უკვე მერე შემდგომ ქრისტემ შეცვალა ის მარადეული აღთქმის პირობით, რომელიც არის საუკუნო სიცოცხლე. ჭეშმარიტი იუდეველი ისა, ვინც სულითაა ასეთი ზეცდენშობილი და გულიწიან დაცოტილი. თუ ვინმეს დედა ებრაელი ყავს, ის ხორცით ებრაელია. მაგრამ თუ ის არიშოა ხორციდან იესო ქრისტეს სისხლისა და სულიწმინდისაგან, ის არ არის იუდეველი თავისი არსებით. პავლეს მაინც იმედი ჰქონდა, რომ ყოველი იუდეველი მოინანიებს და გადარჩება თავისი ხსნელის წმენის მეშვეობით. მაგრამ იესო ამ ყველაფერს უფრო რეალურად უყურებდა და ასწავლიდა, რომ სასამართლო დღეს ის ეტყვის მათ, ვისაც არ უყვარს ღარიბები. წადით ჩემგან წყეუნო საუკუნო ცეცხლში, რომელიც გამზადებულია ეშმაკისა და მისი ანგელოზებისათვის. მათეს ახარების 25 თავის 51 მოხალ. კითხვა ეხა მდგომარეობს შემდეგში, კიდევ ერთი კითხვა მეგობრებო. როგორ შეუძლია ღმერთს დარჩეს მართალი, როდესაც აჯიუტებს თავის რჩეულ ერს, ბოლოს კი იღებს ამ წმინდა ნატანს და თვლის მას იაკობის შთამომავლებად? კარგი კითხვა მეგობრებო. მოდი გავცეთ შესაბამისი პასუხი ამასთან დაკავშირებით. როდესაც პავლემ შეამჩნია იუდეველების გაჯიუტება მასთან ასახარებასთან მიმართებაში, მან ერთი სულიერი ჭეშმარიტება შეახსენა მათ, რომელიც ესაია წინასამეტყველმა აუწყა. მედი ამ ხალხთან და უთხარი, სმენით მოისმენ და ვერ გაიგებთ, ხილვით იხილავთ და ვერ დაინახავთ, რადგან გაუხეშთ ამ ხალხის გული, ყური დაუმძიმდა და თვალი დაებინდათ, რომ თვალით ვერ იხილონ, ყურით ვერ ისმინონ, გულით ვერ გაიგონ და არ მოიგზნენ, რომ გამკურნო ისინი. ამრიგად იცოდეთ, რომ ღვთის ხსნა მოელვინა წარმართებს და მოისმენენ კიდეც ისინი. ეს რომ თქვა, წავიდნენ იუდეველნი და დიდი მსჯელობა გამართეს ერთმანეთში. მოციქულთა საქმეების წიგნის 28 თავის 26-29 მუხლებში იხილეთ ეს. პავლე ბევრი წერილები გაატარა რომაულ საპყრობილეში იუდეველური საბჭოს განაჩენის გამო. საქმეების 23 თავი ნახეთ, 25 თავის ჩათვლით. მათი სიჯიუტის და სიბრაზის მიზეზით მოციქულს მოუწია რომში გამგზავრება, მათაც ამსგან იყო სასამართლოში თავად კეისრის წინაშე. საქმეების წიგნის 27 თავის 22 მუხლი, 28 და 27 თავები ნახე. მიხილეთ. თუმცა რომაულ საპყრობილეში ის არ ყავდათ სასტიკ პირობებში და რომაელებმა მას ქადაგების უფლებაც მისცეს, რათა ექადაგა ყველასთვის, ვისაც მოსმენას მისი მოსმენა სურდა. იმ წლებში რომში იუდეველების არც თუ ისე დიდმა რიცხვმა ირწმუნა, თუმცა რაბინების უმეტესობა არ მიიღო პავლეს სიტყვები, ვიდრე ქრისტიანობა მიიჩნეს იუდეველური სექტის ერთ-ერთ ნაწილად. აი რომ გეუბნებით ხოლმე, დღეს თუ ვლაპარაკობ ამ ყველაფერს, ჩემი კი არ ვლაპარაკობ, კაცო, დაცერილია და იმას გადმოუცხებ, ხო? ასევე სულიწმინდის ძალითა და სიხარულით აღძრული ვიძახი და ვლაპარაკობ ამას. აი ასეთ ადამიანებს ძველ დროსაც უწოდებდნენ სექტანტებს. ეს არის საქმეების წიგნის 28 თავის 22 მუხლი ნახეთ. ისინი ძალიან ზეგავლენიანი იყვნენ სასამართლოებში და ამის შედეგად პავლე საბოლოო ჯამში იყო ჩამოქვეითებული. იუდეველთა სიძულვილმა წარმართთა მოციქულის მიმართ მიაღწია ლოგიკურ მიზანს, მაგრამ პავლეს წერილმა დაბკლევების გარეშე მიაღწია მთელ დედამიწას.
და ისინი დღესაც აგრძელებენ მრავალი იუდეველების მოყვანას წარმართებიდან ქრისტეში. სულიად ცხადია, რომ ქრისტეში ცოცხალი პავლე მასთან ერთად მიდის სამწუთის სოფლის აღსასრულამდე. ღმერთი კი არ არის ინიციატორი მათ გაჯიუტებაში, არამედ ისინი თავად თავიანთი სიძულვილი დევნიდნენ და დღესაც დევნიან ქრისტეს ნამდვილ მიმდევრებს და გულის გასასტიკება, როგორც ფარაონზე მოგეხსენებათ, არ იყო ღმერთის ბრალი. უფლის სიმართლე ჭეშმარიტებაა და ადამიანი ვერასოდეს შეედავება მის სასამართლოს, რადგან უფალი შანს აძლევს ყველა მის ქმნილებას შეიცნოს ღმერთის ძალაუფლება. თუ კი ღმერთია დამნაშავე მათ გულის გასასტიკებაში, მაშინ უსამართლობა არ იქნებოდა და ისაჯა ისინი იმის გამო, რომ თავად სურდა ასეთები ყოფილიყვნენ, მაშინ ხომ აღარ ესწრებოდა მათ გამოსწორებას და აღარ დაადანაშაულებდა მას, თუ კი მას ესე სურდა, რომ ყოფილიყვნენ ბოროტები. ღმერთის ცნება სამართლიანია და ის ბოროტების მამხილებელია. თუ კი მცნება წმინდა არაა, მაშინ არც სამხელდა სიცრუეს და უწმინდურებას, ხომ ესეა? ამგვარად ადამიანი თავისი არჩევანის მეშვეობით უჯიუტდება ღმერთს და კარგავს მასთან შერიგების შანსს, რომელიც მოგცა იესო ქრისტემ. ამიტომ ლოცულობდა თავის ჯვარცმელებზე იესო, რომ მამას მიეტევებინა მათთვის ეს გაუაზრებელი საქციელი, ისდაც ბევრს ცოდავდნენ ამდენი უვიცობით. ისინი ხომ საერთოდ არც კუნალობდნენ ღვთისმრჩეული ერის ჭრილობებს, არამედ უფრო ამძიმებდნენ მათ და ღვთის რისხვას იწევდნენ, თავიანთი გაუთავებელი ჯულის წესებით ასვით ამაყობდნენ თავიანთი იუდეულობით. ძალიან გავს დღევანდელ რელიგიურ ტრადიციებს, იუდაიზმის იუდეულების ესეთი ქცევა, რომელიც პავლეს დროს იყო. აი გადახედეთ, ისინი ამაყობენ ღვთისმრჩეული ერით, ღვთისმშობლის წირხვედრიელი ვართო გაიზახია და გაგებაში არ არიან საერთოდ, საიდან მოდიან და საიდან მოდის ეს რწმენა. იუდაიზმიდან იღებს სათავეს და იუდაიზმი რო გააუქმა ქრისტემ. ამიტომ გულთამხილავმა ღმერთმა წარმართებში აღზრა თავისი წმინდა სული, რათა მათი შემხედვარი იუდეველები გონს მოსულიყვნენ და დაბრუნებოდნენ მშობლიური რწმენის ფესვს. ჯულის სინამდვილეში ადამიანის კეთილდღეობისათვის იყო დადგენილი და არაერთმანეთის ჩასახოცად, ან ჩასაფრებულ პოზიციაში მიმეს გამოსაჭირად, არამედ რათა ერის სულიერი ჭრილობები მოეშუშებინა და შემსუბუქებინა ადამიანის ყოფნით სევდა. ამიტომ ამას ღმერთი ესაი წინასწარმეტყველის პირით კუნალობდი ისრაელს, მაგრამ არ განიკურნა და იერემიას 54 თავში პირდაპირ ეუბნებიან, ხო არ მოგისმენ შენ რაც უფლის სახელით გითხარ. ისინი დღემდე ეჯიუტები, ამიტომ ნუ დავიმსგავსებით მეგობრებო მათ, მიიღოთ სახარების ჭეშმარიტება, ვიქადაგოთ ჩვენ სახარება და შევასრულოთ ღვთილობის ფუნქცია, რაც არის ქრისტეს სახარების ქადაგება წარმართებში. დღესაც წარმართობაა, საგან მგონია თქვენ ესენი მორწმუნეები, ესენი წარმართები არიან და ტრადიციებში და რიტუალებში არიან ისო, როგორც ძველი იუდაიზმის მიმდევარი ხალხი, რომლებიც პავლეს სექტანტ უწოდებდნენ. მიიღეთ ერთმანეთი წარმომავლობის სხვაობისა და ტრადიციების მიუხედავად, როგორც იესო ქრისტემ მიიღო და გადაგარჩინეთ თქვენ. კითხვა კიდევ ესეთია: რა შემდგომარეობს ღვთის რჩეულობა და რა მიზეზით გავხდით ღვთის რჩეულები? რატომ არ იმსახურებს ადამიანი, რომ ღმერთმა ის რჩეული გახადოს? მნიშვნელოვანი კითხვაა, მეგობრებო, შევეცდებით ამაზეც პასუხი გავცეთ. ღვთის რჩეულობა არ არის დამოკიდებული ადამიანის ყოფაზე ან მის საქციელებზე. ანუ ღვთის რჩეულობა არ არის რაღაცა დამსახურებადი ან მოპოვებადი ან აღქმადი ხორციელი საქმეებით, აღქმადი რამე ნაყოფი ან ჯირმენდალი ღმერთისგან დამსახურებული, არამედ ეს არის წინასწარ განსაზღვრული და გამორჩეული ღვთის დადგენილებით, როგორც პავლეზე ამბობს სულიწმიდა. ღვთის რჩეულ ჭურჭლად მიცნია იგი, ამბობს ქრისტიანთა მხოცავ პავლეზე. ღვთის რჩეულ ჭურჭლად მიცნია იგი, ამბობს სულიწმიდა პავლეზე. ამიტომ რჩეულიც ის არის, ვისაც თავად სულიწმიდა ირჩევს თავის წმინდა ჭურჭლად, იღრება მასში და აძლევს ქადაგების ნიჭს, ასევე კურნების ნიჭსაც. ნიჭი სხვადასხვაგვარია, სული ერთი არის. ადამიანს არ შეუძლია ჩაწვდეს იმ ღმერთის გამომდინარე ძვრის ან მისი წინასწარ განსაზღვრის მიზეს. ყველა არ ეთანხმება ამაზეს, იმიტომ რომ ჩვენი ღმერთი მამაა და ის არა მხოლოდ წმინდა, არამედ მოსიყვარულეცაა და მოწყალეც. ისლამმა იტაცა ეს აზრი, თითქოს ღმერთს უნდა ადამიანის შეცდომაში შეყვანა, ხოლო ზოგის მართებული გზით ტარება, ანუ ღმერთს ისლამისტები იცახიან, ისლამის მიმდევრები, რომ ღმერთს სურს ვიღაცის შეცდომაში შეყვანა და ვისაც სურს იმას გაამართლებს და იდეოლოგიით მათ შეიყვანეს შეცდომაში ისლამის მიმდევრები მუსულმანები.
ღმერთის სიწმინდის თვალ თახლებიდან ღმერთს აქვს სრული უფლება შეიყვანოს ადამიანის შეცდომაში. ნიანა კაცობრიობას არ ყავს ვინმე მასზე მართალიო. Ამბობენ ისინი და მაინც ღმერთი არ იქცევა ისე როგორც სხვა რელიგიები ასწავლიან, არამედ ყველას იწყალებს. Da vinc ghebulops Christes is hteba gansa cu trebuie mult de bine nacel. Nenda Christes arasudas și uțodas. Erta e teris ris gamut sadami în iarim sa hulis cu ceulobas, esaris gaji uteba upris bzane pe bisatme. Da dau mi sa martle nobiș, eciu șetana. Uitam gmert, sur sadami ani, sa cu tane bazi atarialus. Han boroda taxios da han ketile. Mașin cu martalat, agaric nebuda sa martiani. Taidena Shaulebe ne-a sinimit, mi-a dat nebis dar golvaș, tu ești tavadi cu amis, șem scobita inițiatorii. Atma udar. Sakmet si mașiarom. Hmert mai sinim, mati si džiu, ti zgamo gada sa uțmi durgonevas. Gada sa nu da neba tau, mat gamo soleba se zrunovas. Ti-a gândit tu nu ar pus mat. Hmert is runeleba mat. Nu gut cu era, nu gula parake argwindow, hmert is ca guneba argwindow. Ta guneba so hmert, uthalio, nu gula parakebow. Acolo Pavle cer să se vede romaile spirituale tău își ozdame odhe ozdame cu te mochlepș. Amitom gada să își ne gmertman mativ gulist cum e bisuț mi dure băs. Ata tuitonu eșe bilzat tău iant își scheule biertmaneș. Romaile tăc gmerti ceșmarite ba sitrui cețvales. Tacuan stiam dren. Da imsa xule bodne cnile băs natulat ce mo cum e disa romaile tăc urt xeulia. Ucuni samde. Amin. Tavaslot megobre bodhe vandeli cu ne laivi. Tu mogeți să-mi dați seama ce mi-ar fi dat, da, like-it. Iesu Hristos, Madlida Siharului, Hos, Olat Coengantan, Amin.